იმართება Crystal Bet ეროვნული ლიგის რიგით მე-7 ტურის დასრულების შეხვედრა, სადაც და გიგვეცოდინება მოგაცვლით ინფორმაციას. Მისცა ბაკურნინუამ ნიშანი ფეხბურთელებს და დაიწყო დღების და მეკარესთან შეიძლება დარჩეს პირისპირ, თუმცა საბოლოოდ ნახოთ რა გამოსავალს იპოვის. კარგი გადაცემა მამაგეიშვილს, დარტყმა და ხარი ხამ გადაარჩინა ამ შემთხვევაში. ცხალტუბოს სამურალი ძალიან თამაშობდა უფრო სწორად. კარგად აქ ნიკაბაძე, ნახოთ დარტყმა და ამჯერად კუპატაძე თამაშობს. კარგად დამატება, კიდევ ერთი დარტყმა და საბოლოოდ ან ნახოთ სილა თუ ითამაშებს ამბურზე, სილასა და მაისაშვილის კიდევ ერთი ორთაბლა, სილა გამარჯვებული გამოდის და კარგადაც თამაშობს. შეიქმნეს სილა უკვე საჯარიმოშია, ცრუ მოძრაობა, დარტყმა და ყალიჩავა მიხსნა წყალტუბოს სამგურალი. გლომინაძე კარგად თამაშობს, მიოდნენ თამ შეტევას თვალი, უახლოვდება საჯარიმოს, მარცხენა ფლანგზე შეიძლებოდა გაგრძელება, მაგრამ დარტყმა არჩია, 0-0 დასრულდა. ჯეფერსონი ტრადიციულად ბურთან სწორედ ისასრულებს ჯარიმებს. Samguralis მხრიდან ჩაწოდება საჯარიმოში, დარტყმა კარის მიმართულებით და გაიხსნა ანგარიში. გაიხსნა ანგარიში დავით მაისაშვილი გახლავთ გატანილი გოლის ავტორი. უმეთვალყურებელია მცველის უმეთვალყურეო დატოვება, ამ შემთხვევაში უკვე შემტევის და ხედავთ მაისაშვილმა ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა. ზემოდან გადაუფრინა ბურთმა, შეიძლება ითქვას ლაზარე კუბატაძეს და შემდგომ უკვე ძელს შეეხო მცირედით ბურთი და აი ასე გავიდა გოლი დღევანდელ შეხვედრაში. კარგად, მაგრამ რჩება საბურთალო შეტევაში გიორგი ჯგერენაია მარცხენა ფლანგზე. შეიძლებოდა შეტევის გაგრძელება, მაგრამ ძალიან სახიმათო დარტყმული ვიხილა. კარგად მოქმედებს მაისაშვილი. ხო, გლომინაძის კარგი გადაცემა გამოუვიდა. კალანდარიშვილი შეიძლება სახიმათო მომენტის შექმნა. მეტნი არიან წყალტუბოელები. მარცხნივ ნიკაბაძე, გიორგი ნიკაბაძე საჯარიმოშია უკვე, შეიძლებოდა დარტყმა, თუმცა დაგვია და მაგრამ მაინც გავიდა გოლი. 2-0 ხდება ანგარიში. თითქოს დააგვიანა ნიკაბაძე, მაგრამ იპოვა ის ოქროს წამი და საბოლოოდ გაიტანა ძალი კალანდარიშვილის პას. აი ხედავთ ამ მომენტს განმეორებ, თითქოს მოიშორაო ბურთი ლომინაძე, მაგრამ პასი გამოუვიდა. საკმაოდ კარგი მეტობაში იყვნენ სამგურალის ფეხბურთელები და კარგადაც გაითამაშეს ეს კომბინაცია. აი გიორგი ნიკაბაძე შემდეგ რამდენიმე მცველი აღიმართა მის წინააღმდეგ, მაგრამ მაინც მოახერხა და გააძვრინა ბურთი და საბოლოოდ ეს ბურთი, გაძვრენილი ბურთი აღმოჩნდა კუპატაძის კარის ბადეში. არ იყო ძლიერი დარტყმული და შეეძლო ამ ბურთზე რეაგირება მოეხდინა მეკარეს, მაგრამ კუპატაძემ ვერ გადაარჩინა თავისი გუნდი. ახლა უკვე ძალიან გაუჭირდება საბურთალოს, თუნდაც უკვე ქულის გადარჩენა, ვინაიდან სამგურალი ორბურთიანი უპირატესობით არის წინ. კოხრეიძე კარგად მოქმედებს მარჯვენა ფლანგზე. ციცკიშვილი ჩაწოდება დარტყმა კარის მიმართულებით სიხარულიძის მიერ, მაგრამ ყალიჩავა პირდაპირ ხელებში. მეტმეტეს 10 კაცით დარჩნენ დროც, ბევრი აღარ დარჩა და ბურთით სამგურალის ფეხბურთელები არიან. კალანდარიშვილის გამარჯვებული დარტყმა და კუპატაძემ კარგი ბურთი მოიგერია. ახლოს ისინი. სილაგაძის გაგზავნილი კარის მიმართულებით ბურთი და ბრწყინვალე გოლი გაიტანა ლუკა სილაგაძემ. ძალიან ლამაზი გოლი. აუცილებლად უნდა ვნახოთ ეს გოლი გაგზავნა, რასაც არ მოელოდა მეკარი ყალიჩავა და ჯერ ხარიხას მოხვდა ბურთი და შემდგომ უკვე გავიდა გოლი. ნამდვილად ტურის ერთ-ერთი გამორჩეული გოლია, თუ არა საუკეთესო სილაგაძის ეს ჯარიმა. ნახოთ რას მოახერხებს უკვე საბურთალო დარჩენილ დროში. რაღაც წუთები აუცილებლად არის დარჩენილი. და დასრულდა დღევანდელი შეხვედრა წყალტუბოს სამგურალმა საბურთალოს ძლია ანგარიში. 2-1 დავით მაისაშვილისა და გიორგი ნიკაბაძის გოლებით მოიგეს მასპინძლებმა.